ჩვენს საბჭოს აი ამ ფორმა ჩხდება ჯერთ ინფორმაციის და მოსაზრებების ანალიტიკური მოსაზრებების გაცვლა გამოცვლა და ხდება ფორმირება იმ სტრატეგიის რომელიც ქვეყანამ უნდა გაატაროს უსაფრთხოების თვალსაზრისით მთავარი სტრატეგია ეს არის ჩვენ ჩვენი მხრიდან პრევენცია რაიმე ტიპის სამხედრო დაპირისპირების და ამის პროვოკაციის მცდელობა აშკარად არის თქვენ ატყობთ რა ანუ ყველა ყველა ნაბიჯზე ჩვენი მოწინააღმდეგეები ცდილობენ ჩაგვითვლიონ როგორღაც სამხედრო ავანტიურაში და ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ.